მე ძალიან მინდა ვთქვა ყველა მასმედიის საშუალებას, რომ დაჩელება ბევრი და მეტი ეთერი დაუთმოთ ვაქცინებზე საუბარს. მესმის, რომ პოლიტიკა ძალიან მნიშვნელოვანია და ამაზე საუბარი აგენერირებს მთლიანად, ასე ვთქვა, თელს დღის წესრიგს ტელევიზიების, მაგრამ ეხლა ჩვენ გვაქვს ძალიან ზეპოლიტიკური საკითხი, სადაც არავითარი სხვაობა არ უნდა იყოს, დიდი, პატარა, მემარჯვენე, მემარცხენე, ცენტრისტი, ყველა უნდა ვლაპარაკობდეთ ახლა ვაქცინებზე, ამიტომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი გამოაჩინოთ, რომელთაც აქვს კომპეტენცია და ვაქცინებთან მიმართებაში საზოგადოების ყველა კითხვაზე გავცემთ პასუხს. სწორედ ანტივაქსერული მესებით ყოდი ძალიან სერიოზული და არასწორი მესიჯებით გამშვალული გვერდები, რომლებიც არცელებენ ამას, იგივე და სოციალურ ქსელებში სხვადასხვა ინფლუენსერები, რომ დაელოდეთ იმ ვაქცინებს, სწორედ დავიღუპებით ეს ვაქცინა, არის სრულიად უპასუხისმგებლო დამოკიდებულება საკუთარი ხალხის მიმართ და ეს ადამიანების სიცოცხლეში ითარგმნება და სამწუხაროდ ყოველდღიურად და ამიტომ ძალიან გთხოვთ, რომ წყარო სანდო უნდა იყოს ყველა ტიპის გამოკითხვა, რომელსაც იგივე ამერიკის დემოკრატიის ინსტიტუტი NDI ან სხვა ატარებს, ყოველთვის არის კითხვა ესეთი დასმული, რომ ვისგან მიღებული ინფორმაციას ენდობით ყველაზე მეტად და რა თქმა უნდა მოსახლეობის უდიდესი ნაწილი პასუხობს, რომ პირველ ადგილზე დგას ექიმისგან მიწოდებული ინფორმაციას. დღეს უკვე მივიდა კაცობრიობა იმ კონდიციამდე, რომ შიმშილით სიკვდილი ყოველ ერთ წუთში არის 11 ადამიანი დაღუპული და კოვიდით არის ყოველ ერთ წუთში 7 ადამიანი მსოფლიოში გარდაცვლილი. ანუ შიმშილით სიკვდილმა გადაასრო კოვიდით გარდაცვალებულთა რიცხვი. ეს რას ნიშნავს, რომ აუცილებლად რასაკვირველია, რომ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ყოველთვის მუდმივი შეზღუდვებით ქვეყანა ვერ იარსებებს. ეს გამორიცხულია უბრალოდ, იმიტომ რომ ქვეყნის ეკონომიკის გენერატორი ახლა ვიღაცისთვის გაყიდული ნავთი და გაზია, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში ეს რესურსები არ არის. ჩვენს ქვეყანაში არის რაღაც სეგმენტები, რომელზეც გენერირდება მთელი შედა ეროვნული პროდუქტი და სამწუხაროდ ეს არ არის კარგი, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში ეს არის ტურიზმის სექტორი და რაღაცა რამოდენიმე მიმართულება. როგორც წინა საარჩევნო შეხვედრებია, ესე უნდა იყოს წინა აცრის შეხვედრები, აი რასაც სწორედ ჩვენ ვემსახურებით, მაგრამ ამას უნდა ქონდეს მასიური ხასიათი. ყველა ქვეყანა, რომელიც დღეს იხსნება და მაღალი ვაქცინებულების დონეა, შეიძლება შემთხვევები ეზრდება, მაგრამ უდიდესი ნაწილი შემთხვევების მათ აქვს. მიუხედავთ იმისა, ვთქვათ, რამდენი არის უნდა იყოს ეს ციფრი სუბუქი და უსიმპტომო პაციენტებში. ჰოსპიტალში აყავთ სულ რამოდენიმე ადამიანი. ინგლისში ყოველ დღე არის 50000 შემთხვევა და როდესაც არავაქცინებული იყო ბრიტანეთი, 50000 ახალი შემთხვევიდან დღეში საშუალოდ 1000-1500 ადამიანი კვდებოდა. დღეს ვაქცინირებულობის 70%-იანობის ფარგალში 50000 ყავთ ისევ დაავადებული, მაგრამ სიკვდილი არის 40-დან 50. ამიტომ შემცირდა ეს 30-40 სიკვდილობის მაჩვენებელი და ყოველდღიურად ჩვენ თუ შევძლებთ 15-20000 ადამიანის აცრას, ეს იქნება ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი და შემოდგომისთვის ჩვენ მეტნაკლებად უკვე მომზადებულები ვიქნებით. ამიტომ არის ჩანს ეს სულისკვეთება და ეს აუცილებლად ეხა მით უმეტეს, როცა ყველა პრეტენზიული ადამიანის სურვილიც კი დაკმაყოფილებულია და გვაქვს მილიონი დოზა ინაქტივირებული ვაქცინები, გვაქვს 900,000 ვთქვათ ფაიზერის ტიპის ვაქცინა, გვაქვს 10,000-ობით AstraZeneca. ამიტომ ეხა ყველა მსურველისთვის არის რეალურად ვაქცინა, ეხა მთავარია უკვე ლოჯისტიკურად ესენი დავარწმუნოთ და მივიყვანოთ ვაქცინაციის ცენტრებამდე და ეს პროცესი უსასრულოდ არ გავწელოთ. უფროსების აცრა არის ბავშვების აცრის ტოლფასი, იმიტომ რომ ჩვენ სხვა მექანიზმი 16 წლამდე ასაკის ბავშვების დაცვის არ გაგვაჩნია. ამიტომ ძალიან მთხოვ ყველას, რომ ოჯახის ყველა უფროსი წევრი რო იქნება აცრილი და ირგვლივ საზოგადოების უდიდესი ნაწილი, ბავშვებიც იქნებიან დაცული ამ ყველა შესაძლო ვარიანტისგან, რომელიც დღეს არსებობს, ან მომავალში ეს ვირუსია და შეიძლება ახალი ვარიანტების გაჩნდეს. ამიტომ ერთადერთი გზა მხოლოდ არის ვაქცინაცია, რომ ბავშვებიც დავიცვათ. წახალისება აუცილებელია. ეს არ ნიშნავს პირდაპირ იძულებას, მაგრამ ეხლა ჩვენ თუ საზოგადოებაზე და უსაფრთხოებაზე ვსაუბრობთ, სადაც ძალიან დიდი რისკია, ხო, ეს არავინ არ იცის ეს ვირუსი ვის მოკლავს და ვის დატოვებს. ეს არის სრულიად უპროგნოზო მიმდინარეობის ინფექცია და არავითარ ასაკს არ დაგიდებთ, ხო, ჩვენ ვიცით, რომ ასაკობრივად უფრო მეტად დამაზიანებელია, მაგრამ შეიძლება ახალგაზრდა ადამიანის სიცოცხლე წაიღოს. და როდესაც ეს ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, დაყოვნება ან სურვილი და დამყოლობა ვაქცინებისადმი შემცირდება, მე უნდა ვიფიქროთ ამაზე, რომ დახრულ სივრცეში ნებისმიერ სიტუაციაში მათ უნდა უთხრათ. არჩევანი იქნება ორ საკითხს შორის. ან ვაქცინების სტატუსით შედიხარ, ვთქვათ, კაფეში, ბარში, რესტორანში, ბიბლიოთეკაში, სავარჯიშო და სატრენაჟორო სივრცეში და ასე შემდგომ და ასე შემდგომ, ან თქვენივე ხელფასიდან იკეთებთ 2-3 დღეში ერთხელ, ასე ვთქვათ, PCR ტესტირებას და ეს არის სწორედ ის პრაქტიკა, რასაც დღეს აკეთებს ისრაელი, იტალია, საფრანგეთი და ბევრი განვითარებული და წამყვანი სახელმწიფო და დარწმუნებულია მთელი მსოფლიო ამ სტრატეგიაზე გადავა. ჩვენ გვეშინია კლინიკების გადატვირთვის, ექიმების გამოფიტვის და ყოველდღე 20 ადამიანის, ასე ვთქვათ, სიკვდილით და ერთი თვის განმავლობაში 700 ადამიანის დაღუპვით. ეს არის ტრაგედია. ამიტომ ერთადერთი ზღვარი, რომ ჩვენ ეს ბალანსი ვიპოვოთ, არის რასაკვირველია, მინიმუმ 30-40% ძალიან სწრაფად უნდა იყოს მოსახლეობის აცრილი და თუ 1 მილიონი მოსახლე ჩვენ გვეყოლება სექტემბრამდე ორჯერადაც აცრილი, ეს არის იდეალური და წლის ბოლომდე
მილიონ 700000 ადამიანი, მაშინ ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ეს პანდემია სერიოზულად გადავტეხეთ და დანარჩენზე მეორე ბუსტერებზე და დამატებით დოზებზე მეორე უნდა ვიფიქროთ. ეხლა პირველი რიგი 60-ანაა, ბევრი ერთი და იგივე ვაქცინით ორჯერადა თაცრილი ადამიანი და არა მესამე და მეოთხე ბუსტერული დოზებით. პირველი რიგი 60-ანა გვაქვს ჯერ შესასრულებელი.